როდის მიიღებს თავის წილ დოზა ვაქცინას? ეს არის დღეს სამყაროში მთავარი კითხვა, რომელსაც Wall Street Journal-ის დახმარებით შევეცდებით პასუხი გავცეთ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისა და ვაქცინების გლობალური ალიანსის მიერ შექმნილ COVAX-ის პლატფორმას ამ დროისთვის მიღებული აქვს 1,650 მილიონი ევროს დაფინანსება, ხოლო ყველაზე დიდი დონორები დიდი ბრიტანეთისა და კანადის მთავრობები არიან. ევროკავშირმა 96 მილიონი ევროს დონაცია გააკეთა და ჯამში სულ 22 დონორია. ახლა კი დაუბრუნდეთ მთავარ საკითხს. 2021 წლის ბოლომდე COVAX-ი მიზნად ისახავს COVID-19 ვაქცინების უფასო მიწოდებას მსოფლიოს 92 ყველაზე ღარიბ ქვეყანაში. ასევე მიწოდება უნდა მოხდეს 50-ზე მეტ ქვეყანაში, მათ შორის კანადაში და ასევე ისეთ საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნებში, როგორებიცაა სამხრეთ აფრიკა და მექსიკა, რომლებმაც გადაიხადეს თანხა წამლის მისაღებად. თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ქვეყნებსა და კომპანიებს შორის გარიგებები COVAX-ის დაპირებას საფრთხის ქვეშ აყენებს. უკვე მინიმუმ 56 გარიგებას მოეწერა ხელი, რაც ქვეყნებს შორის კონკურენციასა და ვაქცინის ფასებს ზრდის და ესეც დამატებით პრობლემას წარმოადგენს სამართლიანი გადანაწილების კუთხით. თავის მხრივ, ევროკავშირის ქვეყნები ცდილობენ, რომ დასახული მიზანი შეესრულონ და საფულამდე მოსახლეობის 70% აცრენ, ხოლო მთავრობები, ვინც ვაქცინა დააფინანსა, პირველ რიგში საკუთარი ქვეყნის მოსახლეობაზე ზრუნავენ. ანუ ასია თუ ისე, მაინც ქაოსია. COVAX-ის განცხადებით, მიმდინარე წელს 2 მილიარდ 270 მილიონ დოზა დასარიგებელ ვაქცინაზეა საუბარი. დიდარმა ქვეყნებმა კი უკვე რამდენჯერმე შეიძინეს ვაქცინის დოზები, რომლითაც თავიანთი მოსახლეობა აიცრება სრულად და დარჩენილ დოზებს სხვა ქვეყნებს გაუნაწილებენ. ასეთია გეგმა და მათ შორისაა მაგალითად დიდი ბრიტანეთი და კანადა, თუმცა როდის დაიწყება საჩუქარი 11 დოზა ვაქცინების გადანაწილება, ჯერ უცნობია თარიღი. ანალოგიურად გეგმავს მოქცევას ნორვეგიაც, რომელიც ვაქცინების განვითარებად ქვეყნებთან გაზიარებას დაიწყებს. ამავე დროს საფრანგეთმა მოუწოდა ევროპულ ქვეყნებს დაიწყონ ვაქცინების დაახლოებით 5% აფრიკის სახელმწიფოებისთვის გადანაწილება. თავად პლატფორმამ კი პირველი მიწოდების რაუნდი 24 თებერვალს შეასრულა და უკვე რამდენიმე ქვეყანამ მიიღო თავისი წილი დოზა. ფაქტია, რომ წლის პირველ ნახევარში მარაგები შეზღუდული რაოდენობითაა და ისიც ვიცით, რომ COVAX-ი მაისის ბოლოსთვის ელოდება 227 მილიონ დოზა AstraZeneca-ს ვაქცინას, ხოლო პირველ კვარტალში დაგეგმილი Pfizer-ის 1.2 მილიონი დოზის მიწოდება შეფერხდა. და ბოლოს გავცეთ პასუხი კითხვას, რამდენად დაეხმარება პლატფორმა და გაწეული ძალისხმევა მსოფლიოში ჯანმრთელობის კრიზისის დაძლევას და კორონავირუსული პანდემიის დასრულებას. COVAX-ის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მწვანე ფაზის დასრულებაში ნამდვილად დაეხმარება, თუმცა ამასაც დრო სჭირდება, რადგან ჯერჯერობით არსებული მარაგები ვერ უზრუნველყოფენ ბენეფიციარ ქვეყნებში იმუნიტეტის გაძლიერებას. ამიტომ ვირუსი სავარაუდოდ განაგრძობს ცირკულაციას იმ ადამიანებში, რომლებიც არ არიან ნაცრილები, თუმცა საბოლოოდ გვირაბის ბოლოს სინათლე ჩანს და ამბობენ, რომ ყველა ქვეყნის მოსახლეობა მიიღებს წამალს, თუმცა როდის ეს ქვეყნებზე და მათივე მთავრობებზეა დამოკიდებული.